აი ესე მშვიდ და მყუდრო თბილისურ ეზოში. აი აქედან არის შემოსასვლელი. ეს არის კიბე. აქ არის მეორე სართულზეა მოსასვლელი. ასეთი. ბინის ფართი არის 34 კვადრატი. აი ესე არის. შევდივართ ბინაში. ეს პატარა სამზარეულო არის, აქ ძველი წერტილი. ტუალეტი გარედან აქვს მეპატრონეს, მაგრამ აი აქ ჩვეულებრივ შეიძლება უნიტაზის დადგმა. რაც შეუძლია შეთანხმების შემთხვევაში თვითონ მეპატრონემაც გააკეთოს. აქ არის ლამინატი. სიმაღლე არის თითქმის 3 მეტრა ჭერის. აი სამზარეულოდან აი ასეთი დატოვებული აქვს ბარისთვის ადგილი. გათბობა ცენტრალურია. აი აქ პატარა სახერო აქვს. აი ესე და აქ არის ერთი დამოუკიდებელი საძინებელი. ეს ფანჯრები, ეს საწოლი. ორსაწოლიანი ჩვეულებრივ დგას. სივრცეც არის აქეთ და გარდერობი. აი აქ ავგრე რაღაც დახრასავით და მეპატრონე.